მშვიდობის, მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. დღევანდელ დღეს ჩვენ ერთად ვატარებთ, მოგიხსენებათ, დღეს არის პარასკევი და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მუსიკოსი, მომღერალი, უამრავი სიმღერის ავტორი მიშა წითელაშვილი. მივესალმები ჩვენს სტუმარს, საღამო მშვიდობის მიშა, მოგესალმები. მოგესალმებით, მოგესალმები მსმენელს. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. სიახლეებით გვესტუმრა, როგორც მე ვიცი. დიახ, სიახლეები იქნება შესაბამისად დღევანდელი განემოებებიდან გამომდინარე. ვცდილობთ რაღაცას რომ გავაკეთოთ. ცოტა გვიჭირს, მაგრამ მაინც ვცდილობ. მიუხედავად ამისა, განწყობა რომ გქონდეს. თავერა განწყობა გქონდეს, თორე დრო უფრო მეტად არსებობს ახლა კოვიდ სიტუაციიდან გამომდინარე, ვიდრე მანამდე, ხო? გეთანხმებით, სულიად. ესე იგი, იწერება მაინც ახალი სიმღერები და მუშაობთ ახალ სიმღერებზე. დიახ, მუშაობ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი, როგორც წეღან აღნიშნე, განწყობა არ გვაქვს. განწყობა არ იყო პერიოდი, რომ კი არ მქონდა, თელმა ოჯახმა გადავიტანეს, მაგრამ ეს კოვიდი ცოტა ხულად და არამარტო ეს, პეტერბურგში ვიყავი მანამდე წასული, რაღაც ჩემი მიზნები დავისახე, რომ მინდოდა იქ გამეკეთებინა ბავშვთა ანსამბლი, გავაკეთე ყველაფერი, მაგრამ ისე მომენატრა ოჯახი, მოკლედ დავბრუნდი ისე უკან. ანუ გადაიფიქრე? გადავიფიქრე დარჩენა. რატო? არა და ძალიან კარგად ავაწყე ყველაფერი, ანუ რაც მინდოდა და ნუ თუ კი საქმე უკვე აწყობილი იყო, ხო შეიძლებოდა რომ შენი ოჯახი ჩაგეყვანა იქ? აი, მაგამდე მინდოდა მისვლა ეხა, რომ რატო არ გადავწყვიტე რომ ჩემი ოჯახი წამეყვანა. რამდენად მტკივნეულიც არ უნდა იყოს ურთიერთობა იქ ქართველ ბავშვებთან და მე სათვისტო მოსთან, ძალიან მარტივი იყო. უბრალოდ რამაც გულით დამწყვიტა ძალიან, ეს იყო ბავშვებმა ქართული არ იციან, ან ლაპარაკობენ, ნუ ძირითადად რუსულად ლაპარაკობენ. ნუ დამწყვიტა გული იმიტომ, რომ ძალიან ბევრნი ვართ ქართველები რუსეთში და ბევრი არ ცდილობს, უბრალოდ დრო არ აქვთ, უნდათ, ყველა მშობლოს უნდათ, ძალიან მოწადინებულები არიან, უნდათ რომ იცოდნენ ბავშვებმა ქართული, მაგრამ აი მაქსიმუმ გამარჯობა რა, დანარჩენი პატარა ის. ნუ ეს არა მარტო რუსეთში, არამედ მთელი მსოფლიოში. აი მაგალითად გადავაწყვეტინა, რომ ჩემი შვილები იმ სოციუმში არ წამეყვანა, იმიტომ რომ რაღაც დონეს, რაღაც მომავალი, მეგობრები, სკოლა, ანუ სტუდენტობა, ეს აისახება მაინც. მოკლედ ძალიან პატრიოტიყო თუნდაც შენიშა. ბრავო შენ. ანუ არც არ მიდის არა. სხვათა შორის ჩვენ ახლა ემიგრანტობაზე ვსაუბრობდით რამდენიმე წუთის წინ ეს მიღმა და ხო რაღაცნაირად დაემთხვესავით ეს თემა და ბრავო შენ რომ აიცე გიყვარ შენი სამშობლო. და შენი ქვეყანა. და როგორი სტუდია იყო, ანუ რა სახის, რა ისწავლებოდა ამ სტუდიაში და შენ იყავი დამფუძნებელი და პედაგოგიც? დიახ, იქ შევხვდი ისეთ პიროვნებებს, ну, რა თქმა უნდა, ფინანსები მჭირდებოდა, როგორც აქ, მაგრამ ძალიან მოკლე დროში შევძელი ის, რომ ძალიან კარგად გილას, ძალიან დიდ ფარტს თავაზობდნენ და ეს ბავშვები, სადაც მე ვიყავი, ქალბატონი ნიორაძე იყო, სადაც ცეკვის ანსამბლი ყავდა, და მასთან ერთად გავაკეთე ბავშვების სტუდია, სადაც ვასწავლიდი სიმღერას, ნუ ინსტრუმენტებს ქართულ ხალხურ, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი კოვიდამდე? კოვიდამდე, დიახ. და ისე კარგად, ანუ ბავშვებთან ურთიერთობა ძალიან მიყვარს, მე თვითონ სამი შვილი მყავს და კიდე მინდა, რა თქმა უნდა, რამდენიც იქნებოდა ღმერთი ამდენსაც მომცემს, აი ხანდახან ხუმრობ ხოლმე რომ საბავშვო ბაღში რომ ყოფილიყავი ან ვინმეს, ну, ძალიან კარგი პედაგოგი ვიქნებოდი. Ну, შეიძლება პრინციპში, რადგან საზღვარგარეთ ვერ შეძელი, ახლა საქართველოსში. Да, ხო, აი მე ზუსტად ეს ამ იდეით, რომ იქ ეს გადავწყვიტე, რომ არ უნდა გავჩერებულიყავ, მე და გამეკეთებინა. და იქ რამდენი ხანი მოგიწია ყოფნა, ანუ იქ მომიწია 6 თვე. 6 თვის განმავლობაში ფეხი არ ჩამომიდი გასაკმოკლედ. ეს 6 თვე ძალიან რთული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი დრო როცა მე დამიყვია, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ იყო მაქსიმუმ 2 კვირა.
თავონი ეგეც იშვიათად. უბრალოდ მაგიტო არ მევდიოდი ხოლმე, ხან უარს ვამბობდი, არ ქონდა მნიშვნელობა ეხა. რა თქმა უნდა, ხან უარს ქონდა მნიშვნელობა და ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ხანუ ძირითად ხა მუსიკოსი, მომღერალი ცხოვრობს აი ამ ჰონორარით, ხო, ამ კონცერტები და იგივე რაც ყველაზე პოპულარული გახდა ამ ბოლო პერიოდში საბავშვო სტუდიები. მოკლედ აქ გავხსენი სტუდია, აქაც მაქვს ეხა ბავშვი. ანუ ეხლა მას შემდეგ რა ჩამოხვედი? ხო, ჩამული ამ საქმეს, უბრალოდ ამ კოვიდთან და მოკლედ მთელი თბილისი კოვიდზე საუბრობს რა და არ მინდა კოვიდზე საუბარი ძალიან. ანუ მიუხედავად ამ რეგულაციებისა, შენი სტუდია საბავშვო სტუდია მაინც მუშაობს ამ ეტაპზე და რამდენი? არა, ეხლა დასვენება მქონდა, მაგრამ დაიწყე. ანუ დაიწყებ და ინდივიდუალურად ვამზადებ თაკო. ანუ ჯგუფური მომზადება არ ხდება. ანუ ჩამოვედი, კაკრას დაემთხვა ისე რომ ეს კოვიდიც თან დამერთო რა რამოდენიმე თვეში და ну ცოტა დეპრესიას მქონდა, რომ რაც მინდოდა და ჩანაფიქრი მქონდა, არ გამომივიდა ბევრი რამ. მაგრამ ასე ვთქვათ, ინერცია ისე მქონდა აღებული, რომ არ გავჩერდი მაინც წამოვდექი და ესეთ ამოვიფიქრე. სად არის შენ საბავშვო სტუდია და ვის შეუძლია რომ კულტურის ცენტრი არის აღმაშენებელზე. აჰა. და რამდენი ბავშვი ყავს ამ ეტაპზე? ბატონო? რამდენი ბავშვი ყავს ამ ეტაპზე და რა საკიდან შეუძლიათ იგივე მშობლებს რომ ბავშვები მოიყვანონ შენ სტუდიაში? ბავშვი შეიძლება მოვიდეს 6 წლიდან, მაგრამ არის ძალიან იშვიათი გამონაკლისი, როდესაც 5 წლის ბავშვი თვითონ უნდა ანუ ნუ აქვს მონაცემები და სურვილი. ეს ეკოს რაღაცებს თავს და აი ამას მშობელი როცა უყურებს, ანუ ესეთ გამონაკლისებს უშვებ ხოლმე, რომ 5 წლის ბავშვთან ძალიან რთულია. და მოდი აქვე განვავრცოთ რა ისწავლება, ანუ სტუდიაში ისწავლება ქართული ხალხური საკრავები და რა თქმა უნდა სიმღერასაც გავდივარ, ყონთ საფანდურო სიმღერებს. ქართული ხალხური სიმღერები უბრალოდ გუნდში ისწავლება, ამას არ გავდივარ, რაღაცა და ინდივიდუალურად რა შეიძლება მაგას. და შენ ხარ პედაგოგი? მე ვარ პედაგოგი. სხვა არავი? სხვა არავი. ანუ შენ ეს არის შენთვის პირველი სტუდია, ანუ საქართველოს გულის ხო? საქართველოში მე როგორც მახსოვს ადრესს ქონდა თუ არ ვწდები. ქონდა მე და დათოს. აჰა. კენჯეშულს. კენჯეშულს ხო. კი, ერთად დავიწყეთ ამ სტუდიის გაკეთება, ძალიან ბევრი წლები ერთად ვიყავით. უბრალოდ გაიყო მე ჩვენი გზები და მე ახალი სტუდიის ჩამოყალიბება. და რა ქვია შენ სტუდიას? სიმართლე გითხრა, სახელი არ მომიფიქრებია ჯერ. იმიტომ რომ იცი რატოდ ინდივიდუალური სწავლება რომ მაქვს, ან რაღაცა ის გუნდური შეკრულობა ჯერ არ მაქვს. თან ხელს მიშლის ხინდა თუ არა ეს კოვიდი, რომ რაღაცა ერთად ბავშვები თუნდაც რეპეტიციის დროს მშობლებსაც არსი ამოსაბერებია. კი, არ სწორია. ეხლა ამ ეტაპზე ნამდვილად სწორია. ამ ეტაპზე სახელი მაქვს რამოდენიმე მქონდა მოფიქრებული. მაგრამ გადაწყვეტილება არ მაქვს ჩვენ. ანუ ვარჩევ. მოდი ახლა ვისაუბროთ იმ ახალ კომპოზიციაზე, ხო? ახალი სიმღერა. ხო, ახალი სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე, როდის შეიქმნა, იდეა ვის ეკუთვნის და ნუ თავისთავად რომელ სტუდიაში ჩაიწერა. მოდი დავიწყებ წეგან პედაგოგ შევეხე. კაკრას აიქიდან დაიწყო ამ სიმღერის ისტორია. არ ვიცი, ესეთი ცოტა კურიოზული ისტორია მაქვს. ღამის 4 საათისთვის რატო უნდა მოგინდეს, რომ ფანდური დაუკრავცა გძინავს? არ ვიცი. ანუ გამოგეღვიძა. გამომეღვიძა, უბრალოდ რაღაც არ მახსოვს, სიზმარს ხედავდი რა იყო რა. უბრალოდ არ ვიცი, შინაგანად ესეთ რამე არასდროს არ მიგწონია, რომ მომინდა ფანდურის დაკვრა. ოღონ არაფერი არ მომდიო, რაღაც მელოდი არ მქონდა თავში. უბრალოდ ფანდური მიდოდა ამეთქო ხელში. გამოვიდი მეორე ოთახში, ნუ ფანდური ჩიხავდნენ, ამოვიღე და რაღაცა უბრალოდ რამოდენიმე აკორდი ავიღე. რაღაცა მონახაზი თავში გავაკეთე, ტექსტი მჭირდებოდა და ეს ტექსტის წერა არ შემიძლია. მოკლედ რაღაცა რომ ვიფიქრო, ჩემთვის არ მოდის თავში რა, არ მომწონს თუ რამე მოსულა მოკლედ და ერთ სიტყვით რაღაცა დაგუგლე უცებ რაღაც ტექსტი მინდოდა ქართული ლექსები აუკრებე რაღაცები და უბრალოდ რიტმაში რო გარიტმულიყო რაღაცა უბრალოდ რაც იყო ის ვიმღერე რაღაცა ორი სტროფი ეს რაღაცა დავიმა ისე ჩაჯდა ჩემში მე რა თქმა უნდა იერსახე შევცვალე თბილისში რო ჩამოვედი ცოტა და ეს ყველაფერი ხდება პეტერბურგში ხდება კი აი ესეთ დროს არ ვიცი ამის 4 საათზე ადამიანს რა შეიძლება მოუვიდეს თავზე მაგრამ მე თავში მაგრამ ფანდურზე და იმ ღამესვე ანუ შეიფუთა ეს იმ ღამესვე კი თავარი შევფუთე ნუ რა თქმა უნდა შესავალი აქ გავაკეთე რა თქმა უნდა რო ჩამოვედი მე შევფუთე კლამაზად უკვე რა და ამაში დამეხმარა ძალიან
ხო, ანუ რომელ სტუდიასთან თანამშრომლობ ძირითადად? სტუდია მოკლედ აი ხო კარგი კითხვა ამის, რომ ჩამოვედი. ცი როგორი შემართება მქონდა, რომ აი აი არ ვიცი რა გითხრა, ძალიან მაგარხა განწყობით შემართებით, არ ვიცი. ალბათ თებს გადაუდგავდი და ვიფიქრე სტუდია. ანუ ჯერ ალბათ გაგიხარდა ის, რომ დაბრუნდი საქართველოში. ის 6 თვე აშკარად გენატრებოდა ხო ჩემი სამშობლოში. კი, ეგრე იყო ზუსტად. წასვლას ვაპირებდი. აი, ოღონ მარტო, მაგრამ მე რენ აღაწავედი, რა თქმა უნდა. მოკლედ ჩამოვედი სტუდია, უნდა გავაკეთო ჩემი თქო. 90, ну თავიდან დავიწყე 40 კვადრატი მინდოდა და 90 კვადრატამდე გამეზარდა გემოვნება და დღეს ერთი ოთახი რაღაცა გავაკეთე. ერთი ოთახი, მეორე ოთახი, სადაც შეიძლება რომ ჩაიწეროს. ანუ სახელი არ სამ სტუდიას არა. ანუ შენი ხმის ჩამწერი სტუდია გაქვს სტუდიასთან ერთად, როგორც ხო. ჩემ სტუდიაშია ჩაწერილი, მაგრამ სახელი არა აქვს ამ სტუდიასაც რა, ესე არის რაღაც შუაგზაში გაჩერებული. ხო, რაღაცა ერთობლივად რომ მოიფიქრო სტუდია და საბავშვო სტუდიის სახელი ურიგო არის. აი ეს მინდოდა ზუსტად, ჩანაფიქრი მქონდა, იმიტომ გავზარდე ეს 90 კვადრატამდე, რომ იქ საბავშვო სტუდიაც მინდოდა და თან პლუს ხმის ჩამწერიც. ორივე ერთად, ნუ რა თქმა უნდა კოვიდმა გამაჩერა, მე კი არა დედამიწა გააჩერა და ისევ და ისევ სადაც არ წახვიდე, მაინც მან მივდივართ, რომ ფინანსურად გამაჩერა მოკლედ. მაგრამ მაინც რაღაც სიმდონეზე მივედი, რომ ისეთი რაღაც თავში რომ მომივა, ჩემი ოთახი მქონდა, შევიდე და უცებ რაღაც ჩავწერა. არის ჩემ სტუდიაში ჩაწერილი. ტექსტი დამიწერა ბევრი ხვეწნის შემდეგ, ჩემ რომ მეუღლე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხვეწნის ზატო, რომ ექიმი არისო და ექიმი არის, მაგრამ სულით ხელოვანია. ძალიან აი თან მუსიკის შექმნაში და ძალიან დამეხმარა, როცა რას დავაკვირდი ისე ჩემ თავში, როდესაც ფინმე გვერდში მყავს, უფრო მეტად მივდივარ მალე წინ. თუ მარტო ვარ რაღაც სნაირად ვიკეთე. ანუ სტიმულს გაძლევს. ძალიან. და შეიძლება ითქვას, რომ პეტერბურგში ყოფნის დროს ნაკლებად შეიქმნა ჩემს რეპერტუარში მუსიკა. მაკლდა ალბათ ექსტრემული მქონდა. და აი ზოგ მუსიკოს პირიქით მარტო ყოფნა ურჩევნია, როცა რაღაცას ქმნის, როცა რაღაცას აკეთებს და მე არა. შე შემთხვევაში ანუ გჭირდება ვინც სტიმულს მოგცემს, ესე იგი, გვერდში დაგიტკება და არის ალბათ შენი მეუღლეა ხო ის ადამიანი, როცა რაღაცას შექმნი, რომელსაც აჩვენებ. და მე ჩემი მეგობრები არიან რამოდენიმე, რომელმაც დამეხმარეს, უბრალოდ ჩემთან ერთად უკრავდნენ ზოგი გიტარაზე, ზოგი კლავიშზე. და უბრალოდ რაღაცა ისე ამაზად მინდოდა რომ შეფრთულიყო, რომ არ მინდოდა ყოფილიყო რაღაც ახალი, მინდოდა ყოფილიყო ახალი, არც ასე ვთქვათ ძალიან ფოლკი. ანუ არც ფოლკი მინდოდა სულ ყოფილიყო ასე ვთქვათ და არც ესტრადაში გადავარდნილიყავთ. რაღაცა სინთეზი მინდოდა, არც ამდენად ვიპოვე ეს ხალხი. და დღეს ჩვენ ახლა ამას გავაჟღერებ ჩვენ ეთერში. კარგი, შენ აღნიშნე რომ სამი შვილი მყავსო და რომელიმე თუ აქვს ნიჭი იგივე მუსიკალური? დიახ. პირველი მყავს გოგო 12 წლის, მეორე ბიჭი მყავს 10 წლის და წლის და 7 თვის მყავს პატარა. მოკლედ გოგომ ნიჭი ერთა 10 წლეთში სწავლობს და არის ძალიან ნიჭია, ჩემზე მაგარია რა, პირდაპირ თქვა ვიოლინოზე უკრავს და ისო სიმღერით 2 წლიდან მღერის. შემდეგ პიანინო ისწავლა, მე ეხლა ვიოლინოზე გადაერთონ, ეხლა აიხანი, ანუ რაც ნიჭი ერთ ასლეთში არის 4 წელია რაც ვიოლინოზე უკრავს, თო 5 შეიძლება მეშლება. ნუ ეს და არის ძალიან წარმატებული ორკესტრში უკრავს და ნუ წარმატებული. ნუ საკმაოდ წარმატებული გოგონა ყოლია. აი ძალიან. გამოყო, ანუ შენი ნიჭი ხო როგორც ამბობ. ეს მესამესაც ფიქრობ, რომ ძალიან მაგარი. კი, აი ეს მეორე ფეხბურთი და ცოტა იქე წავიდა და სპორტისკენ. გამიქსვები უკრავ, უყვარს იმისი აპარატი. მოკლედ ძალიან ისეთი მუსიკალური ოჯახი ხართ ხო, ეს მინდოდა მეთქვა. კი, დიახ. კარგი, რა შეეხება, ნუ საომალო გეგმებს. თუ გვაქვს, თუ ვიცით. ჩემი საომალო. რადგან საკუთარი სტუდია გაქვს, შეიძლება მუშაობ უკვე ახალ სიმღერაზე, იგივე ალბომზე, ან საინტერესო პროექტზე. დიახ, ჩემი საომალო გეგმები არის, ანუ არაფერი არ ვიცი მე. 6 წლიდან მაზიარეს მუსიკას წარმოიდგინე. და ვიმღერე? ვიმიყო ის ადამიანი? მამა. მამა მაზიარა 6 წლიდან ხელი რო ჩამკიდა, ესე აი გაჭიროებულ დროს, აი მოგეხსენება 90
ათიან წლებს რო ეძახით, იმ სუსტად იმ დროს, აი ბევრჯერ ერთხელ მემახსოვს, მაგრამ მამაჩემს ბევრჯერ ახსოვს, რომ ეს ტყვიას გაული ახლოს და სუზუნს რო ეძახიან რა, ანუ ესეთ სიტუაციაში რო აღმოჩენილო, აღმოჩდით ერთად. და ესეთ რთულ პერიოდში ფეხით დავდიოდი ოქროყანიდან მარჯანიშვილზე არტოს ბაღში. სადაც სტუდია იყო. ჩემ პედაგოგი გახლდათ ნუკრი კელტრიშვილი, რომელმაც არანაკლები მშობლობა გამიწია, ასე ვთქვათ. იმ დროში 6 საათი წარმოიდგინე, სცენაზე გული წამივიდა ერთხელს, ისე მშიოდა. საჭმანის მაწონი და რაღაცები მახსოვს, რომ დაგქონდა რა და იქვე ესეთი რთული პერიოდი იყო და ალბათ ამან იმოქმედა, რომ 90-იანი წლები ახლა მეც მახსოვს. კი. და ძალიან რთულად აი ესე მახსოვს. ლაშასობთ არ ახსოვს ხო? შემატარა. და მადლობა მოკლედ მამაჩემს, შემშობლებს, რა თქმა უნდა. 6 საათის შემდეგ სახლში მომდიოდი, კიდე 2 საათი სახლში მეცადინეობ. მეცადინეობ. ანუ ეს ამან შედეგი დადო რა. ჩემში რაღაცნაირად ჩაიკირა და სხვა საქმეს ხელი ვერ მოკიდე. ცადე ბიზნესი, რაღაცა რესტორანი, ვითომ წილი და რაღაცები, მაგრამ არ გამიმართლა. და როგორ არ გამიმართლა, კურიოზი უნდა გითხრა. მათი მოგვეყარა სახელებს და ვასახელებ და კი ბატონო, ხო ნუ ხა რეკლამა დრო არ ჩაითვალოს, არ გვინდა ხა რესტორნის სახელი. ხო, არაფერს არ ვასახელებ, უბრალოდ ფული ჩავდე რესტორანში, ერთადერთი რაც უნდა ცუდი მომხდარიყო ჩემს თავს, ის კაცი არ უნდა მომკვდარიყო. უი, რო ფული დაებრუნებინა უკან. დაბა გამოიცანე. მოკვდა. გარდაიცვალა. გარდაიცვალა. ძალიან კარგი კაცი იყო ღმერთმაც ხო. ხო, მაგრამ არ დაეკის რა. ეს ის და მოდი ამოვიღოთ. აი ესე. მე ამოვიღე. აი ესე ვიფიქრე, რომ ალბათ ხო. ვერა მოიღე. სუ ბანკმა ამოიღო ეს ყველაფერი. ბანკმა, ანუ და საკმაოდ ისე დიდთანხაზე იყო საუბარი. აა, სხვათა შორის დიდთანხა. ანუ შენ რესტორნის დირექტორობა ქონდა გადაწყვეტილი? წილში ვიყავი რა. წილში, ანუ უბრალოდ წილში ვიყავა. მე უნდა მიმეხედა მუსიკალურ კუთხეს, ასე ვთქვათ. და იმანიცო და რესტორანი როგორ აიმუშავებინა თავის აწყებული პოვრიდან ამთავრებული. და მალევე გარდაიცვალა? და აა, სულ რაღაც 6 თვეში. კონტრაქტი გაფორმდა და 6 თვეში. აი ანუ დაიწყო რესტორანმა მუშაობა, თავისთავად შეინახა, არანაირი წაგება არ იყო და რაღაცა უნდა წამოსულიყო. 7 თვის მერე მე როგორც ვიცი უკვე იწყებს ხო რაღაცას ამოღებას, ანუ რესტორანი კიდევ 6-7 თვე წერდება. და ანუ ჩავთვალე რომ ჩემი საქმე არ არის. ხო, იმდენად ცუდად დასრულდა. აი სახათა ისევ ფანდური, ისევ სიმღერა, ისევ ტაში და ტუში. შენ თავად უმღეროდი აი სანამ რესტორნის მოწილედ წახვიდოდი, ანუ რესტორნებში იგივე თავის გატანის მიზნით ძალიან ბევრი მუსიკოსი მიმართა სამკაზას. შემდეგ დაიღალე. არა, ბოლომდე ესე იყო. უბრალოდ აი რაღაცა რაღაცები მოხდა მე, ამ კაც პრობლემები ქონდა ძალიან დიდი მილიონიანი სახლი ბანკში ქონდა ჩადებული, იმას წაართვა. და ეს ბანკის თემა ხო ჩემთვის ერთი აქტუალური თემაა. დიდი ვალები ქონდა ამ ადამიანს და ესე გვერდში როგორც ადამიანურად ვედექით, მაგრამ ეს კაცთან გარდაიცვალა ნერვიულობაზე, რაღაც ელენთა გაუჩნდა მოწამა და ამას ეკონა რომ უბრალოდ ერთი ღამე კიდე ჩამწახარო ამბავია ნამდვილად. და ესე ბანკში მოკლედ ბიზნესის გარეშე. ბიზნესის გარეშე და არც მიფიქრია შემდეგ. და რა თქმა შენ ერთ-ერთი ისეთი პატრიოტი ადამიანი ხარ, მე ხა ჩვენი გადაცემით მივხვდი, იმიტომ რომ ადამიანი წავიდეს პეტერბურგში, საქმე აწყოს, ბიზნესი აწყოს და თა რა თქმა უნდა ეს ბიზნესი იყოს მისი საქმე, ანუ გულის მოფისო და ისო ფანდურს, რომელიც ძალიან გიყვარს. აა, მითუმეტეს ბავშვები გიყვარს, როგორც აღნიშნე, მაგრამ ეს ყველაფერი დატოვოს და დაბრუნდა საქართველოში, ეს ძალიან დიდი პატრიოტიზმია და ბრავო შენ. აუცილებლად გამოგაცხადებ ხოლმე პატრიოტი მიშა წიწელაშვილი. მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის და მე ჯანმრთელობაც გისურვებ, რაც ყველას ძალიან გჭირდება დღევანდელ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, რომ ესე პერიოდში მოხვედი ჩვენთან, თუმცა ზოგს ეშენია, ხო? რეგულაციებიდან გამომდინარე და აა, გისურვებ ბევრ წარმატებებს, ბევრ საინტერესო სიმღერებს თან, ახლა როცა შენი ხმისჩამწერი სტუდია გაქვს, დრო გაქვს იმისთვის, რომ დაწერო, ჩაწერო და გააპიარო და შესთავაზო შენს მსმენელს და შენს გულს შემატკივრებს, ეს ძალიან დიდი პლუსია. მეც გისურვებ წარმატებებს შენ საქმიანობაში, წინსვლას და მოკლედ ჯანმრთელობა, როგორც თქვი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გავაჟღეროთ მაშინ ჩვენი გადაცემის დასასრულს. მიშა წითელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის დღევანდელი ჩვენი გადაცემის
სტომარი ჩრდილის ფრად, ხო? ხომ ეს ერთი სახელწოდება აქვს ამ სიმღერას, მუსიკის ავტორი გახოთ მიშა წითელაშვილი, ტექსტი ია მესტვირიშვილს ეკუთვნის, არანჟირება ბექა გამბუნიას, ხო? და ჩაიწერა მიშა სტუდიაში. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ.